საოკუპაციო რეჟიმის მორიგი ქმედება ხურჩა-ნაბაკევის ეგრეთ წოდებული საზღვრის ბორდერიზაციის პროცესი დასრულებულია. თეთრი ხმაურის მოძრაობის აქტივისტის ბექა წიქარიშვილის საქმე დასკვნითი პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში. ვირჯინიაში ნეონაცისტური და რასისტული გამოსვლები, პრეზიდენტ ტრამპის გამოხმაურება და კრიტიკა. მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. საოკუპაციო რეჟიმმა ხურჩა-ნაბაკევის ეგრეთ წოდებული საზღვრის ბორდერიზაციის პროცესი დაასრულა. ხურჩის წყვნებულის განცხადებით ოკუპირებულ ტერიტორიაზე მოექცა 2 ჰექტარი მიწის ნაკვეთი. რუსმა ოკუპანტებმა აპრილის ბოლოს ხურჩა-ნაბაკევის ეგრეთ წოდებულ საზღვარზე ხის ბოძები ჩადგეს, 11 აგვისტოს კი მავთუხლართების მონტაჟი დაიწყეს. ბოძები იყო გავლებული, ახლა უკვე ბოლომდე არის მავთუხლართები გავლებული, ფაქტიურად ეს 2 ჰექტარი მიწა უკვე ჩვენი მოსახლეობისთვის მეუხსნელი არის და ძველებურად ვერ დაამუშავებია. ევროკავშირის სპეციალურმა წარმომადგენელმა სამხრეთ კავკასიაში და ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების თანათავმჯდომარემ ჰერბერტ ზალბერმა თანამდებობა ოფიციალურად დატოვა. მისი შემცველის ვინაობა სექტემბრის შუა რიცხვებისთვის გაირკვევა და ის კონკურსის წესით აირჩევა. თავად ზალბერი კი გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტროს უბრუნდება და გავრცელებული ინფორმაციით მას ერთ-ერთ ქვეყანაში ელჩად გზავნიან. გერმანელი დიპლომატი საქართველოში 2014 წლის ივლისიდან მუშაობდა. ეჭვები, რომ ევროკავშირის სპეციალურ წარმომადგენელი მანდატს ვადაზე ადრე დატოვებდა, მას შემდეგ გაჩნდა, რაც მაისში ცხინვალში მისდისას ზალბერმა დე-ფაქტო პრეზიდენტს ეგრეთ წოდებულ არჩევნებში გამარჯვება მიულოცა, რასაც ოფიციალური თბილისის პროტესტი მოყვა. ფაქტის შემდეგ ოპოზიციამ ხელისუფლებას მოუწოდა ბრიუსელისთვის გერმანელი დიპლომატის გაწვევის მოთხოვნით მიემართა. მოამბე ევროკავშირთან საქართველოს მისიის ხელმძღვანელ ნატალია საბანაძეს დაუკავშირდა. მე იმედი მაქვს, რომ იქნება რამდენიმე კარგი კანდიდატი და მე მოხდება მათ შორის შერჩევა. სექტემბრამდე აქვს ვადა, სექტემბრის შუა რიცხვებამდე კანდიდატურების წარდგენის და მე მოხდება შერჩევა და საბოლოოდ არჩევს სპეციალურ წარმომადგენელს ქალბატონი მოგერინის გადაწყვეტილება იქნება საბოლოო. მისი გათავისუფლება რა ფორმით მოხდა? ხო არ გაქვთ დეტალები? იყო ოფიციალურად ეს იყო პირადი განცხადების საფუძველზე, ის გადადის სხვა ადგილას, უბრუნდება გერმანიის საგარეო სამსახურს და იქნება გერმანიის ელჩი ერთ-ერთ ევროპულ ქვეყანაში. ყველას გვახსოვს ცხინვალში მისი გაკეთებული კომენტარი, ამას ესე არ უკავშირდება? ამ კავშირის გაკეთებისგან თავს შევიკავებთ, მაგრამ ფაქტია, რომ ბატონი ზალბერი ტოვებს ამ თანამდებობას და გადის ახალს. მაგრამ ოფიციალურად ეს მოთხოვნა არის, რომ მას უნდა ოფიციალურად საქართველოს არ შეუძლია ასეთი რამ მოითხოვოს. ქართულმა მხარემ გააკეთა მაქსიმუმი იმისთვის, რომ დაეფიქსირებინა თავისი უკმაყოფილება ამ ფაქტით და მუშაობა გრძელდებოდა. თეთრი ხმაურის მოძრაობის აქტივისტის ბექა წიქარიშვილის საქმეზე დასკვნითი პროცესი ამ წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობს. გადაწყვეტილება მოსამართლემ შესაძლოა დღესვე გამოაცხადოს. წიქარიშვილი 2013 წლის მაისში 69 გრამი მარიხუანის პირადი მოხმარების მიზნით ფლობისთვის დააკავეს. გიორგი კობერიძე განავრცობს თემას პირდაპირ ეთერში. გიორგი, გისმენთ. დიახ, მოსამართლემ სასამართლოს ხდომაზე ამ წუთებში აცნობა მხარეებს, რომ მომდევნო ხდომა 30 აგვისტოს ჩატარდება და სწორედ 30 აგვისტოს გამოაცხადებს მოსამართლე ლელანოზაძე ბექა წიქარიშვილის საქმეზე გადაწყვეტილებას. როგორც წიქარიშვილის მხარე, მისი ადვოკატი აცხადებს, ისინი ელოდებიან გამომტყუნებელ განაჩენს, რადგან წიქარიშვილი აღიარებს წარდგენილ ბრალდება 70 გრამამდე მშრალი მარიხუანის მოხმარებას, თუმცა წიქარიშვილის ადვოკატმა დასკვნით სიტყვაშიც გაამახვილა ყურადღება, რომ სასჯელი განაჩენის გამოცხადებისას, გამომტყუნებელი განაჩენის გამოცხადებისას არავითარი სასჯელი არ უნდა დაეკისროს წიქარიშვილს, რადგან 2015 წლის საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით გაუქმდა პატიმრობა 70 გრამამდე მშრალი მარიხუანის მოხმარებაზე. ამ საკონსტიტუციო სასამართლოს კი ბექა წიქარიშვილმა მიმართა მას შემდეგ, რაც 2013 წელს დააკავეს სწორედ 70 გრამამდე მშრალი მარიხუანის მოხმარებაზე და საკონსტიტუციო სასამართლომ 7-დან 14 წლამდე პატიმრობის მუხლი გააუქმა. შესაბამისად, ეს უკვე შემდეგ კანონმდებლობაში აისახა. ძელვადიანი საპროტესტო ტალღის შემდეგ მივახციეთ იმას, რომ დღეს მე სასამართლოზე შედარებით მშვიდად ვარ და აღარ მემუქრება 7 წლის პატიმრობა, საერთოდ არ მემუქრება პატიმრობა, როგორც ის უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით, რომელიც კანონშიც აისახა, არასაპატიმრო სანქცია აღნიშნული ქმედებისთვის და ითვალისწინებს ჯარიმას ან საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომას. საინტერესოა პრეცედენტის სახით როგორ პრაქტიკას დაამკვიდრებს საქალაქო სასამართლო
მსგავსი ტიპის დანაშაულებზე. იქიდან გამომდინარე, რომ ბექა თავად აღიარებს მის მიერ ჩადენილ ქმედებას. ჩვენი მოლოდინი ამ შემთხვევაში ასევე არის, რომ სასამართლო გამოიტანს გამომტყუნებელ განაჩენს, თუმცა ჩვენ მთავარი აქცენტების გაკეთებას ვაპირებთ იმ რეალობაზე, რაც საკონსტიტუციო სამართლის გადაწყვეტილების შემდეგ გვქონდა ქვეყანაში, როდესაც ამ ქმედებისთვის არ არსებობდა ძირითადი სასჯელი და ჩვენ სწორედ ამ საკითხზე გავამახვილებთ ყურადღებას, რომ სასამართლო მიუხედავად გამომტყუნებელი განაჩენისა არ შეაფარდოს კონკრეტული სასჯელი ბექას მიმართ, არ გამოიყენოს კონკრეტული სასჯელი და გამოიტანოს განაჩენი სასჯელის დაუნიშნავად. როგორც მოისმინეთ, ციხარიშვილის მხარე აცხადებს, რომ ეს იქნება პრაქტიკა პირველი გადაწყვეტილება გახმაურებულ საქმეზე, რომელიც ეხება ამ მსგავსი დანაშაულის საქმეებს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ. ვექა ციხარიშვილის საქმის განხილვა 4 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა და როგორც უკვე გითხარით, 30 აგვისტოს განაჩენს მოსამართლე ლელა ნოზაძე გამოაცხადებს. მადლობ გიორგი კობერიძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის მიერ სადაზღვევო კომპანიების მიმართ ჩადენილი თაღლითობის უპრეცედენტო ფაქტი გახსნა. გამოძიების ინფორმაციით, ბრალდებულები წინასწარ შემუშავებული დანაშაულებრივი სქემის მიხედვით საკუთარ სახელზე გაფორმებულ სხვადასხვა მარკის ავტომანქანას სადაზღვევო კომპანიებში აზღვევდნენ. შემდეგ ამავე დაზღვეული ავტომანქანების გამოყენებით ინსცენირებულ ავტოსაგზაო შემთხვევებს განზრახ შეჯახებებს ახდენდნენ. სადაზღვევო კომპანიები კი ზარალის ასანაზღაურებელ თანხას დამზღვევი პირების ანგარიშზე რიცხავდნენ. ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება. დავადგინეთ, რომ ბრალდებულები წინასწარ შემუშავებული დანაშაულებრივი სქემის მიხედვით საკუთარ სახელზე გაფორმებულ სხვადასხვა მარკის ავტომანქანებს სადაზღვევო კომპანიებში აზღვევდნენ, რის შემდეგაც ამავე დაზღვეული ავტომანქანების გამოყენებით ინსცენირებულ ავტოსაგზაო შემთხვევებს აწყობდნენ და მათ განზრახ აზიანებდნენ. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა უკანონო სამეწარმეო საქმიანობის ფაქტი გამოავლინა. თანამშრომლებმა დანაშაულში 3 მეწარმე სუბიექტი ამხილეს. გამოძიების ინფორმაციით, რეგულაციისა და სანებართვო პირობების უხეში დარღვევით სამოქალაქო ბრუნვაში მოექცა ფსიქოტროპული და სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული დიდი ოდენობით მედიკამენტები. ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება. გამოძიებით დადგინდა, რომ აღნიშნული მეწარმეები დამატებითი შემოსავლის მიღების მიზნით იმერეთში მდებარე მათი კუთვნილი აფთიაქებიდან სანებართვო და სალიცენზიო პირობების დარღვევითა და შესაბამისი რეცეპტის გარეშე სპეციალურ კონტროლს დაქვემდებარებული მედიკამენტების რეალიზაციას ახორციელებდნენ. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი რელიგიის თავისუფლებაზე ანგარიშს აქვეყნებს სოფლიო ქვეყნებს შორის ცალკე თავი ეძღვნება საქართველოს. ანგარიში ხაზგასმულია, რომ საქართველოს კონსტიტუცია უზრუნველყოფს რელიგიის თავისუფლებასა და თანასწორობას, თუმცა კანონი და ხელისუფლების პოლიტიკა პრივილეგიებს მართლმადებელ ეკლესიას ანიჭებს, მათ შორის არის შეღავათები და სამართლებრივი იმუნიტეტი, რაც ანგარიშის მიხედვით სხვა რელიგიური ჯგუფებისთვის არ არის ხელმისაწვდომი. ანგარიში საუბარია რელიგიურ ნიადაგზე ჩადენილ დანაშაულებრივ ფაქტებზე, რაზეც ეფექტური გამოძიება არ ჩატარებულა. ამ შეფასებას ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციებსა და სახალხო დამცველის ანგარიშებზე დაყრდნობით აკეთებს. ანგარიში ასევე გაკრიტიკებულია რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო საქმიანობა. აღნიშნულია ისიც, რომ საბჭოთა ეპოქაში სახელმწიფოს მიერ ჩამორთმეული შენობების დაბრუნებაში ფავორიტიზმით ქართული მართლმადებლური ეკლესია სარგებლობს. კონსტიტუცია უზრუნველყოფს რელიგიის სრულთავისუფლებას, თანასწორობას რელიგიის მიუხედავად. ერთმანეთისგან მიჯნავს სახელმწიფოსა და ეკლესიას, კრძალავს დევნას რელიგიურ ნიადაგზე. კანონი და პოლიტიკა ქართულ მართლმადებლურ ეკლესიას პრივილეგიებს ანიჭებს, რომელიც სხვა რელიგიური ჯგუფებისათვის არ არის ხელმისაწვდომი, მათ შორის სამართლებრივი შეღავათები და საკონსულტაციო როლი განათლების სფეროში. წლის განმავლობაში ხელისუფლებამ რელიგიურ ნიადაგზე ჩადენილი დანაშაულის 19 საქმე გამოიძია. არასამთავრობო ორგანიზაციების და სახალხო დამცველის ოფისის ანგარიშით არ ჩატარებულა ეფექტური გამოძიება ისეთ საქმეებზე, რომლებიც მოტივირებული იყო რელიგიური სიძულვილით, რაც მთავარი პრობლემაა. საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებით კონსულტაციების მნიშვნელობაზე კიდევ ერთხელ ისაუბრა საქართველოს პრეზიდენტმა. გიორგი მარგველაშვილის განცხადებით, ის ყოველთვის მიესალმება კონსულტაციებს. მისი თქმით, კონსულტაციების და კონსენსუსის არარსებობა იყო ის მთავარი საკითხი, რაზეც პრეზიდენტი და პრეზიდენტის ადმინისტრაცია აკრიტიკებდა საკონსტიტუციო კომისიას. კონსულტაციებს ნებისმიერ შემთხვევაში მივესალმები, რა თქმა უნდა, თავარი ნაკლი იმ პროცესისა, რომელსაც დღეს ჩვენ ვიცნობთ სრულიად უკონსენსუსო საკონსტიტუციო პროცესის სახით, რომელიც წარიმართა 9 თვის განმავლობაში, უკვე 8 თვის განმავლობაში და რომელიც დასრულდა სრული კრახით კონსენსუსის თვალსაზრისით, ამ პროცესის თავარი ნაკლი იყო კონსულტაციების და ერთმანეთთან თათბირის არარსებობა. მაგრამ როდესაც ლაპარაკი არის
მართლა გულწრფელად სურვილზე, არა იმისა, რომ ხელი ვინმეს გადაუგრიხო, იმიტომ რომ ბევრი პულტი გაქვს, არამედ გულწრფელად გინდა სხვებთან შეთანხმება, პირველი უნდა უკან გადადგა ნაბიჯი იქედან, რაც უკვე გააკეთე ამ თვალსაზრისით, როდესაც ორი მოსმენით სრულიად უპრეცედენტო სისწრაფით ერთპარტიული პროექტი მიიღე კონსტიტუციის. შესაბამისად, გულწრფელობაზე თუ ვლაპარაკობთ ამ შეტყუებაზე, გულწრფელობა გამოჩნდებოდა მაშინ, თუ ამ ორი მოსმენის შედეგებს გავაუქმებდით და მართლა დავიწყებდით საუბარს ქვეყნის ძირითადი კანონის თაობაზე. თელასმა სემექსში სატარიფო განაცხადი შეიტანა საუბარია ტარიფის გეგმიურ გადახედვაზე. სემექსში 18 აგვისტოს სამსაკითხზე ადმინისტრაციული წარმოება დაიწყება, გადაწყვეტილების მისაღებად კომისიას 150-დღიანი ვადა აქვს. ელექტროენერგიის განაწილების, გატარების და მოხმარების ტარიფები 2018 წლისთვის დადგინდება. შეგახსენებთ, რომ თელასის ტარიფები ერთ-ერთი მიზეზია, რის გამოც რუსულმა სახელმწიფო კომპანია ინტერრაუმ საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ საერთაშორისო არბიტრაჟის სარჩელი შეიტანა. კომპანია ზარალის ანაზღაურებას ითხოვს, რომელიც ლარის გაუფასურების შედეგად მიადგა. თბილისის მერმა პეკინის სარეაბილიტაციო შტაბში მორიგი შეხვედრა გამართა. დავით ნარმანიამ შეხვედრაზე შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლებთან ერთად მიმდინარე სამუშაოებთან დაკავშირებული თემები განიხილა და გადაწყვეტილებებიც მიიღო. ნარმანიას განცხადებით, მიმდინარე კვირის ბოლომდე გზის მარცხენა მხარეს დასრულდება მიწისქვეშა კომუნიკაციის მოწესრიგების სამუშაოები, რის შემდეგაც გზის საფარის პირველი ფენის დაგება დაიწყება. პეკინის სარეაბილიტაციო შტაბში შეხვედრისას საუბარი ასევე შეეხო პარკირების სისტემას და ავტობუსების ხაზთან დაკავშირებულ საკითხებს. რამდენიმე ოპერატიული გადაწყვეტილება მივიღეთ. ბოლო პერიოდის მდგომარეობით ამ კვირის ბოლომდე მთავრდება მარცხენა მხარეს ყველა მიწისქვეშა კომუნიკაციის მოწესრიგება, რომლის შემდეგაც კონტრაქტორი კომპანია დაიწყებს გზის საფარის პირველი ფენის დაგების სამუშაოებს, პარალელურად გაგრძელდება ტროტუარზე მიმდინარე სამუშაოები. დღეის მდგომარეობითაც გეგმაგრაფიკთან მიმართებაში ჩამორჩენა არ გვაქვს. პარკირების მიმართულებით კოსტავას ქუჩაზე იცვლება დგომა, გაკეთება 45 გრადუსიანი ონები, იმიტომ რომ მეტი საშუალების დატევა მოხდეს. ასევე სააკაძის მოედანზე ემატება 60 ერთეული პარკირების ადგილი. ინფრასტრუქტურის სამინისტრო თელავში მულტიფუნქციური სპორტულ კომპლექსთან მისასვლელ ახალ გზას აკეთებს. ამ დროისთვის მიმდინარეობს მოსამზადებელი სამუშაოები, რის შემდეგაც გაკეთდება საავტომობილო და საფეხმავლო ხიდი, ასევე მოიწყობა პარკინგი და სკვერი. სამუშაოებს ადგილზე გაესწრო ინფრასტრუქტურის მინისტრი და შიდა გზებზე არსებული ვითარება დაათვალიერა. თელავში პარალელურად რამდენიმე ქუჩაზე საავტომობილო გზების რეაბილიტაცია მიმდინარეობს, რაც მონაკვეთების მოასფალტებას, ტროტუარების და სანიაღვრების მოწყობას ითვალისწინებს. ძალიან მნიშვნელოვანი კომპლექსი შენდება თელავისთვის. მიმდებარე ტერიტორიას სკვერებს ვაკეთებთ ჩვენ, კეთდება პარკინგი, საერთო საპროექტო ღირებულება დაახლოებით 2 მილიონ ლარს შეადგენს. ძალიან ლამაზი ინფრასტრუქტურას მივიღებთ, აქ იქნება ძალიან ლამაზი სკვერი, ბავშვებისთვის გასართობი ადგილი. განათლების საერთაშორისო ცენტრში 2017 წლის საზღვარგარეთ კვალიფიკაციის ამაღლების პროგრამის აპლიკანტებთან გასაუბრება მიმდინარეობს. სასტიპენდიო პროგრამის მეშვეობით სახელმწიფო დაწესებულებებში დასაქმებული პირები შეძლებენ საზღვარგარეთ კვალიფიკაციის ამაღლების პროგრამის გავლის გზით თეორიული ცოდნის, პრაქტიკული უნარების, პროფესიული ჩვევების გაუმჯობესებას. კვალიფიკაციის ამაღლების პროგრამის შინაარსი და თემატიკა უნდა შეესაბამებოდეს დაკავებული თანამდებობით დაკისრებული საქმიანობის შინაარსს. კონკურსის საფუძველზე გაიცემა სრულიად ნაწილობრივი დაფინანსება. ვფიქრობ, რომ საქართველოს საზღვაო სექტორის განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია და რაც უფრო მეტი ხელშეწყობა იქნება საჯარო მოხელეებისთვის, რაც უფრო მეტი სტიმული ექნება, რაც უფრო მეტი განათლება ექნება, ქვეყნისთვის ძალიან კარგი სასიკეთო საქმე იქნება. პროგრამა აძლევს საშუალებას, რომ 3 თვემდე აპლიკანტებმა და შემდგომში უკვე გამარჯვებულებმა მოიპოვონ დაფინანსება იმ შერჩეულ მიმართულებაზე და იმ შერჩეულ ტრენინგზე, იქნება ეს თუ იქნება ეს კონფერენცია, რომელიც მათ უკეთესად შეაძლებინებს თავიანთი სამუშაო მოვალეობის შესრულებას. საქართველოს რკინიგზის შენობასთან შიმშილობის აქცია გრძელდება უკვე მეორე დღეა. მასში რკინიგზის ორი თანამშრომელი და პროფკავშირების წარმომადგენლები მონაწილეობენ. მათი მთავარი მოთხოვნაა მუშაობა კვლავ გურჯაანში განაგრძონ ან სადახლოს ხაზზე გადაყვანის შემთხვევაში სასურველი პირობებით უზრუნველყონ. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში პროტესტის მონაწილეები ფართომასშტაბიანი აქციების დაწყებით იმუქრებიან. დავარი მოთხოვნა ისე ან დაგვაბრუნონ უბანზე სამუშაოს, ან კიდევ მოგცენის პირობები, რა პირობებსაც ვითომ და თქვენ გითხრეს გუშინ რომ თურმე თავაზოს ეს რკინიგზის დეპარტამენტი ამ იმას
პირობებს, მაგრამ რაც ჩვენთვის არავის უთქვია, ჩვენამდე არავინ მოსულა და არავინ დაგულაპარაკებია. ჩვენ არ მოგვეცა საშუალება აღუშელა კარები და თელეგრამის განმავლობაში მოუწიათ ადამიანებს შტომიერ მდგომარეობაში გაეგზავნებინათ ეს აქცია. მათთან კონტაქტი არ არის, მათ არავინ ელაპარაკება. თვითონ ეს ადამიანები ცდილობდნენ წუხებს დაკავშირებოდათ ხაზუალებს, რომლებიც ტელეფონს არ იღებენ და კონტაქტზე არ გამოდიან. გამომდინარე აქედან მიგვაჩნია, რომ აღნიშნული ფორმის ქმედებები, რომელიც გუშინ განახორციელა რკინიგზის ინფრასტრუქტურის დირექტორმა ბატონმა ვასილ ხორავამ, ეძახათ პროვოკაცია. ჩვენ უკვე მეორე დღეა უყურებთ სააკაშვილის სიბინძურეში აღმოცენებული არშემდგარი პოლიტიკოსის ირაკლი პეტრიაშვილის მიერ მოწყობილ სიბინძურეს და პროვოკაციას საქართველოს რკინიგზის წინააღმდეგ. მათ მივმართავთ ხოვნით, რომ რაც შეიძლება მალე გამოცხადდნენ, ვინაიდან მათ საკმაოდ ისეთი საპასუხისმგებლო საქმე აკისრიათ, მათ უნდა შეასრულონ ეს შემოწმება იქ ლიანდაგის, ვინაიდან იქ დადის ტვირთან ერთად ასევე სამგზავრო მატარებელი და მათ თხოვ რომ კარგად გააცნობიერონ თავიანთი პასუხისმგებლობა, დროულად გამოცხადდნენ თავიანთ სამსახურეობრივი მოვალეობის ადგილას და დროულად შეასრულონ. იმიტომ რომ ჩვენ უკვე იძულებულები ვიქნებით, მე რაღაც გადაწყვეტილება მივიღოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვერ დავტოვებთ ლიანდაგს ესე შემოწმების გარეშე. კასპიის რაიონის სოფელ ოკამის საჯარო სკოლა, რომელსაც 1000 წლების გამოწვევის ფონდის მიერ სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა, ალექსანდრე ჯეჯელავა მოინახულა სკოლა თანამედროვე სტანდარტებს აკმაყოფილებს. ამერიკის მთავრობის გრანტის ფარგლებში მიმდინარე წელს 60-მდე სკოლა განახლდება საქართველოში, 2019 წლისთვის კი პროექტი 100 სკოლის სრულ რეაბილიტაციას და აღჭურვას გულისხმობს. საშინლად მძიმე პირობებში გვიწევდა მუშაობა. ქარი, წვიმა, სახურავიდან წვეთავდა, როგორც გარეთ წვიმდა, ისე წვიმდა ჩვენ სკოლაში. ამას ემატებოდა ისიც, რომ იყო საშინელი კვამლი და ასე შემდეგ. ძალიან გვიხარია, რომ სოფელი ოკამის და სოფელი თეზის მოსახლეობას ამიერიდან უკვე წინა სასწავლო წლიდან აქვს არაჩვეულებრივი ახალი შენობა, ლაბორატორია, კომპიუტერული კლასები და ყველა პირობა აბსოლუტურად პედაგოგებისთვის და მოსწავლეებისთვის, რომ საუკეთესო დონეზე ჩაატარონ სასწავლო პროცესი. აზიურ ფაროსანასთან დაკავშირებით დასავლეთ საქართველოში არსებულ ვითარებას პენსილვანიის უნივერსიტეტის პროფესორი გრეგ კრავჩუკი ადგილზე ეცნობა. სურსათის ეროვნული სააგენტოს უფროსმა და საქართველოს სასოფლო-სამეურნეო წარმოების ეფექტიანობის აღდგენის პროექტის წარმომადგენლებმა ამერიკელ პროფესორთან ერთად დასავლეთ საქართველოში, ზუგდიდის და აბაშის მუნიციპალიტეტებში მავნებლისგან დაზიანებული ფართობები და სიმინდის ხანები მოინახულეს. ვიზიტის ფარგლებში პენსილვანიის უნივერსიტეტის პროფესორი არსებულ ვითარების ანალიზს გააკეთებს და საქართველოს მთავრობას შესაბამის რეკომენდაციებს მისცემს. 2016 წელთან შედარებით დღეს დახვეწილი მონიტორინგის სისტემა არსებობს, რაც სამომავლოდ ხელს შეუწყობს მავნებელთან ბრძოლის ეფექტიანი მეთოდების დანერგვას. დღეს ჩვენ დავათვალიერეთ ფართობები და ვნახეთ, რომ ის პრობლემები, რომლებიც არსებობს თხილის სექტორში, არ არის დაკავშირებული მხოლოდ აზიურ ფაროსანასთან. პრობლემა სხვა დაავადებებიც, რასთან დაკავშირებითაც საჭიროა ფერმერებმა კომპლექსური ღონისძიებები გაატარონ. გვაქვს შემუშავებული სპეციალური გრაფიკი, რომელიც არის დღეების მიხედვით განაწილებული. აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები ყოველ საათში, ყოველდღიურ რეჟიმში ვახორციელებთ მონიტორინგსაც, რა შედეგებს გვაძლევს კონკრეტულად სწავლობა. ვირჯინიაში ნეონაცისტური და რასისტული გამოსვლების შესახებ ამერიკის პრეზიდენტის გამოხმაურება სენატორების მხრიდან კვლავ კრიტიკა მოყვა. დონალდ ტრამპმა არეულობაში ორივე მხარე დაადანაშაულა, რის შემდეგაც სოციალურ ქსელ Twitterში მას ამერიკის შეერთებულ შტატებში ფორმირებული ნეონაცისტური გაერთიანების ლიდერმა დევიდ იუკმა მადლობა გადაუხადა. დიდი მადლობა პრეზიდენტო იმ გამბედაობისთვის, რომელიც გამოიჩინა და დიდი მადლობა, რომ სიმართლე თქვი და დაგმეთ მემარცხენე ტერორისტები, წერს დიუკი Twitterში, რომელიც მემარცხენე ტერორისტებად კონტრაქციის წევრებს მოიხსენიებს. დიახ, მე ვფიქრობ, რომ მომხდარში ორივე მხარე დამნაშავეა, რადგან ძალადობრივ ქმედებებს ორივე მხარე მიმართა და უშვებელია რომელიმე მხარის გამართლება. ეჭვგარეშეა, რომ ძალამხრივად დამნაშავე არავინ არის. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ვენესუელაში ვაშინგტონის მიერ სამხედრო მოქმედებების აუცილებლობა დღის წესრიგში არ დადგება. მაიკ პენსის თქმით, ნიკოლას მადუროს რეჟიმზე ზეწოლა საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ ეკონომიკური სანქციების დაწესებით უნდა განხორციელდეს. ბუენოს-აირესში ოფიციალური ვიზიტით ჩასულმა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ არგენტინის მთავრობა ვენესუელასთან მიმართებით ვაშინგტონის პოზიციას სრულად იზიარებს. La fuerza como una alternativa para resolver el conflicto en Venezuela. Y estamos muy contentos.
არ მივცემთ ირანს საშუალებას, რომ მთელი მსოფლიო ძევლად ყავდეს საყვანილი. ამის შესახებ გაეროში ამერიკის მუდმივმა წარმომადგენელმა განაცხადა. იგი ჰეილის თქმით საჭიროა, რომ ირანმა იგრძნოს პასუხისგებლობა რაკეტების გაშვებისთვის, ტერორიზმის მხარდაჭერისთვის, ადამიანის უფლებების უპატივცემლობისთვის და გაეროს რეზოლუციების დარღვევისთვის. მომდევნო კვირაში ვენაში ნიკი ჰეილი საერთაშორისო ატომური ენერგიის სააგენტოში გეგმავს ვიზიტს, სადაც ატომურ სფეროში ირანის მოქმედებას განიხილავს. ამერიკის წარმომადგენლის მკაცრი განცხადებები ირანის პრეზიდენტის კომენტარის შემდეგ აკეთა, რომელმაც განაცხადა, რომ თუ ვაშინგტონის სანქციების გაფართოებას არ შეწყვეტს, თეირანმა შესაძლოა ბირთვული შეთანხმება დატოვოს. 27 ადამიანი დაიღუპა და ათობით მძიმედ დაშავდა ნიგერიაში მომხდარი აფეთქების შედეგად. გავრცელებული ინფორმაციით ერთ-ერთ სავაჭრო ცენტრთან თვითმკვლელმა ქალმა საფეთქებელი მოწყობილობა ამოქმედა. მომხდართან დაკავშირებით პასუხისგებლობა არც ერთ ტერორისტულ ორგანიზაციას აუღია. სიერა-ლეონეში სტიქიის მსხვერპლთა რაოდენობა იზრდება. ქვეყნის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ინფორმაციით წყალდიდობას და მეწყეს 400-მდე ადამიანი ემსხვერპლა, იქ-თვისი კი დაკარგულად ითვლება. სამძებრო სამაშველო ოპერაციაში ჩართული საერთაშორისო ორგანიზაციების წევრებს დაალხიდნენ ნანგრევები და ამ დრომდე ამოქვ დაღუპული ადამიანის ცხედრები. სიერა-ლეონეში იმყოფება გაეროს სამაშველო ჯგუფიც, ქვეყნის პრეზიდენტი გადაუდებელი დახმარების საჭიროებაზე საუბრობს. 6 ადამიანი ემსხვერპლა წყალდიდობას ჩინეთში, სტიქიის ზონიდან ადამიანების ევაკუაცია განხორციელდა 4000 პირი იძულებული გახდა საკუთარი სახლი დაეტოვებინა, ისინი დროებით ახლოს მდებარე თავშესაფრებში გადაიყვანეს. სტიქიის ზონაში 12 აგვისტოს შემდეგ გაუჩერებლად წვიმს, უხმანალებმა მდინარეების ადდება გამოიწვია, რის შედეგადაც 5 ქალაქი და 15 ოლქი დაითბორა. სტიქიის ზონაში სამაშველო ოპერაცია მიმდინარეობს. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია საინფორმაციო პროგრამა. პირდაპირ ეთერში უკვე 16 საათზე დაბრუნდება.